ხალბი დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტზე კი ორი პირი დააკავეს. გამოძიებით გინდება, რომ ბრალდებულები კომპიუტერული ტექნიკის გამოყენებით სისტემატურად ამზადებდნენ და ასაღებდნენ ხალბსაშვებს, რომელიც მფლობელს აძლევდა უფასო პარკირების უფლებას. მიმდინარეობს გამოძიება. Კომპიუტერული ტექნიკის გამოყენებით სისტემატურად ამზადებდნენ და ასაღებდნენ თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურისა და სამართალდამცავი უწყების ავტომანქანების ხალბსაშვებს, რომელიც მფლობელს აძლევდა უფასო პარკირებისა და გარკვეულ დაცულ ტერიტორიაზე შესვლის უფლებას. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 6 წლამდე ვადით.